კიდევაც საკითხი ქობულეთის საკრებულოს ხდომაზე ვალერი მოწყობილმა წამოჭრა საკრებულოს წევრმა პატრიოტთა ალიანსიდან ბიუჯეტში ცვლილების განხორციელება მოითხოვა, რათა მუნიციპალიტეტმა სოციალურად დაუცველ ოჯახებს სახურავის დაზიანების შემთხვევაში მისი გამოცვლა დაუფინანსოს. უმრავლესობაში აღნიშნეს, რომ სპეციალური პროგრამა მომავალი წლისთვის განხორციელდება. საკრებულოს ოპოზიციამ გამგეობა ახალგაზრდული პროგრამების სიმცირის გამოც გააკრიტიკა. ნაციონალურ მოძრაობაში აღნიშნეს, რომ მას შემდეგ, რაც ახალგაზრდულ საქმეთა განყოფილება კულტურის სამსახურში შეუერთეს, ახალგაზრდული პროგრამებისთვის მხოლოდ 6000 ლარი დამტკიცდა, რაც მიმართულების ხელმძღვანელების და თანამშრომლების სახელფასო ფონდზე გაცილებით ნაკლებია. სამსახური მიმდინარე წლის კულტურულ ღონისძიებებში შეტანილი ცვლილებების გამოც გააკრიტიკეს. თუ ქობულეთში დაუშვათ არის კონკრეტული პიროვნებები, ვის მიმართაც უნდა გამოიმართოს ლამაზი საღამოები და ამისთვის არის კონკრეტული თანხა საჭირო, ეს უნდა ვიცოდეთ ბიუჯეტის დაგეგმვის დროს და არა შემდეგ. დაუშვათ, რომ აღმოვაჩინოთ ვაიმე ამისთვის გასაჭურება თანხა და რას მოვაკლოთ, ვის მოვაკლოთ და გადმოვაკლოთ რაღაც მუხლისგან. ისევე მეორე კითხვა, თუ ამ მუხლიდან გადმოგვაქვს, ამ მუხლში, ესე იგი იმ მუხლში არამიზნობრივად იყო ჩადებული. სამართლიანი შენიშვნები არის, მაგრამ ეს არის ცოცხალი პროცესი, მუშა პროცესი არის, მაგალითად დამეგობრებული ქალაქები დან არ ჩამოვიდა სტუმრები, იყო ჩვენი მოწვევა 3000 ლარი ქონდა ეკონომია, წლის ბოლო არის და აქედან გადავიტანეთ ომარ ვასაძის საღამოსთვის 2000 ლარი. ამას პერმანენტული ხასიათი არ აქვს მსგავს მონაცვლეობას? ნუ არის, ხშირად არის, მუშაობ და ეს არის მუშა პროცესი და ხდება ესეთი ამბები. მითუმეტეს გასათვალისწინებელია ეს ამბავი, რომ ჩვენ ახალი საკრებულო არ და პირველი წელია, რაც ასე ვთქვათ, გამოცდილებას ვღებულობთ. მე დავაყენე დაუსვი კონკრეტული შეკითხვა, კონკრეტული მოთხოვნა უბრალოდ, რომ ესე იგი ბიუჯეტში 2016 წლის ბიუჯეტში განხილული იქნას ეს საკითხი სოციალურად დაუცველი ადამიანებზე, რომელთაც არ აქვს თქვათ შესაკეთებელი აქვთ ოჯახი, ისა სახკარი, ასეთებს გამოიყოთ რამოდენიმე, ნუ ათეული 1000 თანხა, რათა თქვათ შეუცვალოთ ამ ოჯახებს სახურავი. ეს საკითხი გავიდა კენჭის ყრაზე და მე მოხარული ვარ დღეს, რომ საკითხმა აბსოლუტური უმრავლესობით გავიდა ეს საკითხი და ესე იგი 2016 წელში გადაიგზავნება გამგეობას, ესე იგი გეგმა, თუ როგორ რა წესით უნდა განახორციელოს.